განვრცობ რამოშებას კრიტიკულად განწყობილი მოქალაქეების მიმართ ტერორის პოლიტიკა ახალ ფორმატში გადადის. დაპირისპირებებისა და დაშინების ველი ამჯერად სოციალური ქსელი ფეისბუქია, სადაც ჩინეთის საქმეთა სამინისტროს თანამშრომლის სახით კონკრეტული პირი ინტერნეტის რიგით მომხმარებლებზე მორალურ ზეწოლას და მუქარას დაუფარავად ახდენს. Პირად შეურაცხყოფასთან ერთად მუქარის წონს პოლიტიკური ანტაგონიზმისა და ქსენოფობიის ხასიათიც აქვს. Ძველი სტატუსით ფეისბუქში ავტორი აღარ ფიგურირებს. Არტეული კამპანიით ხელისუფლების მომხრეები ტექსტის შინაარსის და ძალოვანი სამინისტროს გამიჯნას უკვე ცდილობენ, თუმცა ირკვევა, რომ მუქარის ინიციატორი პოლიციურ უწყებებთან ახლო ურთიერთობაში მყოფი შიდა ქართლის თვითმართველობის თანამშრომელია. Socialul Kselshi Guram Gorgisheli Sakhelit Mukhara Karaitis incidentis dros Kakhikaladzestan dapirispirebuli aktivistis Gogita Gochashulis khmedebis sarkastul shepasebas mokhva, romelits aktivurma internet momkhvarebelma Otar Grigoliam tavis gverdze ganatavsa. Მე ირონიულად აღვნიშნე, რომ უმეთქი ეს არის გლეხი, რომელიც ყანიდან გამოვიდა. Ეხლა ანუ ვიგულისხმე ირონიულად, რომ ეს ადამიანი არ შეიძლება იყოს გლეხი და ესეთი აგრესიული არ იქნებოდა რა შესაბამისად. Polițienii statusit Mukaris autoris texti șeurat copelida agresiuli agmoșta. Esis glehiar a candidat rom gamovida. Egis glehiar rusesc da sakartveloșoris conflictis drosromic cvorob da da pare orșen da irbit de da da ginda semit da ginda situit. Tu ca ibici harut harirom es glehia, hanismeti roara periunahia. Rogor picro bunda mama și sam helașuili gogita merti dart mica ikios gaușuas. Tu argeros magasat gamogat stevine brazal out, gocea șuileps. Mașem de grad Mukaris șesacheb, informația portalma tribuna cim gaurțela, ercerul smeoreț mokva. Da b***i da intrigani copilhar, CNN zero gamașuco, cartul oțnebas, mai de da s***naut. Iți nofro comentarev țer da pat snopam hela Gjori, șeni meg religii și m***an. Tkoen ari qavit cartul eb srokoț avdit, zurgi de an automate bis gulistuiz. Tkoen i qavit tkoen sisklumă d***bo. Წერილის გავრცელებიდან რამდენიმე წუთში გურამ გორგიშელმა ფეისბუქში გვარი გეგეჭკორად გადაიკეთა და დამსაქმებელი უწყებას წაშალა. აგრესიის სამიზნეზე მუქარის ტონს არ უმოქმედია. Ფაქტი თვითონ, რომელიც ეხლა გასაჯაროვდა, ამას გაუსვამს ხაზს, რომ კიდევ ერთხელ დაადასტურებს იმას, რომ ესეთი ადამიანების იქ ყოფნა არის ძალიან ცუდი. ფეისბუქის გვერდებზე ატეხილ ნებათაღელვას დაუყოვნებლივი რეაქცია საზოგადოებრივ გაერთიანებებში მოჰყვა. Უფლებადამცველებმა სოციალურ ქსელში სახელისუფლებო აგრესიის რეციდივისაგან გაშოთაღიქვეს. Ამ ძალადობის მსხვერპლი ნებისმიერი ადამიანი შეიძლება გახდეს, ეს იქნება არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი თუ სხვა სექტორის წარმომადგენელი, არა აქვს მაგას მნიშვნელობა. ეს არის პრევენციული ხასიათის, პროფილაქტიკური ხასიათის ხელისუფლების მხრიდან. სხვა დანარჩენი საზოგადოების მიმართ დაშინება, რომლებმაც უნდა თქვენ კალაძეს თუ ამდენს უბედავენ, ყარყარაშვილს, ქეთიდოლიძეს და ვიღაცებს, ცნობად სახეებს. აბა მე რომ მივიდე მე. Უფლებადამცველები განმარტავენ, რომ სოციალურ ქსელში აგრესიის ახალი ტენდენცია კატალიზატორის როლს ითამაშებს. ინტერნეტ ტერორის საზოგადოებრივ განწყობაზე გავლენის ირგვლივ გაჩენილ კითხვებს კი გორში ქვალისთვის დაგეგმილი აქცია გასცემს პასუხს.